სახალხო სამზადისი ხონის მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს. სადღესასწაულო აქსესუარები და განათებები ქალაქის ცენტრალურ უბნებში მონტაჟდება. სახალხო ღონისძიებათა პროგრამა 25 დეკემბრიდან 6 იანვრამდე გაგრძელდება. 21 დეკემბერს კი ღია ცისქვეშ 23 საათიდან სპეციალური შოუ პროგრამა მოეწყობა, სადაც მონაწილეობას პოპულარული ქართველი მომღერლები მარიამ ელიაშვილი, გიორგი გოგოლაური, ლადო დონღვანი და ადგილობრივი კულტურისა და შემოქმედების ცენტრთან არსებული სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი მიიღებენ. ახალი წლის დადგომა გრანდიოზული ფოიერვერკით აღინიშნება. სახალხო ღონისძიებები იწყება ჩვენთან 25 დეკემბერს და გაგრძელდება 7 იანვრის ჩათვლით. რაც შეეხება ცენტრალურ ღონისძიებას, დაიწყება 31 დეკემბერს საღამოს 11 საათზე, 2-საათიანი პროგრამა გვაქვს და დამთავრდება ალბათ 1 საათზე. აქ მონაწილეობას იღებს როგორც ადგილობრივი ძალები, ასევე მოწვეული სტუმრები. რაც შეეხება გარე განათებებს, ნაძვის ხეს, უკვე ამინდი გამოვიდა და უფრო ახალი ინტერიერით, ახალი სათამაშოებით შეუდგებიან უკვე და გაალმაზებენ ჩვენ ხონის მუნიციპალიტეტს.